მშვიდობის, საკ იდაღართხან მოგესალმებით. ბრიტანეთის საკონსულოს პროექტის Big Idea Challenge-ის მონაწილე, ქუთაისელი სტუდენტები ყავს ეთერში, ფინალისტები. მიშა მეძველია, წერტლის სამართლის კურსის მესამე კურსის სტუდენტი, გიორგი სვანიძე, დემურ დანგაძე და ისინი მოგვიყვებიან თავიანთი იდეის შესახებ. მოგესალმებით. მადლობა, ეს გიხდით სტუდიაში მოსვლისთვის და გილოცავთ ასევე აი ამ პროექტში ფინალისტობას და წარმატებებს გისურვებთ საბოლოო ჯამში. მოგვიყავით თქვენი სტარტაპის შესახებ, რას მოიცავს თქვენი იდეა, მოგვითხრათ. ეს სტარტაპზე ფიქრი დაიწყეთ დაახლოებით 2 წლის წინ, მაგრამ ეს იდეა ასეთის სახის არისო, თავიდან გვინდოდა შეგვეთავაზებინა ქართველი მკითხველისთვის პირველი ქართული კომიქსები და გვინდოდა ბეჭდური სახით გამოცემა. დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ცოტა გადაუხვიეთ გეს და ჩანასახი მივეცით, ასე რომ ვთქვათ, იდეას, რომ მოდი ეს გამომცემლობა გადავიტანოთ ონლაინში და შეგვექმნა პლატფორმა, აპლიკაცია, სადაც გამოცემდით პირველ ქართულ კომიქსს. მაგრამ არ გვინდოდა და გვეჩაგრა სხვა ახალგაზრდა მწერლები, რომელსაც არ ჰქონდა საშუალება იმისა, რომ უშუალოდ გამოეცათ ბეჭდური სახის საკუთარი ნაწარმოებები. ჩვენ გვინდა ასევე მათაც მივცეთ შანსი, რომ ჩვენ პლატფორმაზე ატვირთონ საკუთარი ნაწარმოებები, შესაბამისად ლაიქებისა და მოწონებების მიხედვით კი მათ მუდმივი, ასე ვთქვათ, შემოსავალი მივცეთ ჩვენი სტარტაპიდან. ინოვაციური იდეა ეს იქიდან, რადგანაც პირველად ხდება საქართველოში. საიდან მოგივიდათ ეს იდეა, რომ გაგკეთებინათ ვებ აპლიკაცია კომიქსებისთვის? რატომ გაგიჩნდათ ზოგადად ეს იდეა? ზოგადად დღევანდელ საქართველოში ბეჭდური მედია განიცდის სტაგნაციას. ყოველთვის იშვიათია ხოლმე, ანუ ჩვენ თაობაში არ არის ხოლმე ადამიანი, რომელიც მაგალითად შევა წიგნების მაღაზიაში და იყიდის ჟურნალს ყოველდღიურად. და სწორედ ამიტომ, ვინაიდან კომიქსი ცოტა სპეციფიური საკითხია, სპეციფიური ტიპის ბეჭდური მედიის სახეს წარმოადგენს, ზოგჯერ ის ყოველკვირეულად გამოდის, ზოგჯერ ყოველთვიურად, მაგრამ აი ვინაიდან დღესდღეობით საქართველოში არ არის აი ჟურნალის ხიბვის პრინციპი დამკვიდრებული, ამიტომ გადავწყვეტ უფრო ონლაინ მასშტაბებზე გავსულიყავით. ასევე ამ პანდემიის პერიოდში ყველაფერმა დავანახა, რომ ყველა ადამიანი ცდილობს ხელში ქონდეთ ინფორმაციის სხვა რაოდენობა, ყველა მივეჭაჭოთ ჩვენ სმარტფონებს და ჩვენც ჩავთვალეთ, რომ კარგი იქნებოდა თუ კი სმარტფონებზე, ანუ ონლაინ აპლიკაციას გავაკეთებდით, მობაილ აპლიკაციას, სადაც ადამიანი უბრალოდ რამდენიმე ხელის მოძრაობით შეძლებდა ცდომა განეხორციელებია ყველა საინტერესო იმ ისტორიებზე, რომელიც მას აინტერესებს, და ასევე მთავარი დატვირთვა ის იყო, რომ გავხდებოდა უფრო გლობალური. ვინაიდან როცა საუბარია გამომცემლობაზე, ძალიან რთულია გამომცემლობაში სხვადასხვა სტადიები გაიარო იმისთვის, რომ საბოლოოდ გამოგვაფხუნდა და აიბეჭდო. ხოლო ჩვენი პლატფორმა არის უნივერსალური, აი წარმოიდგინეთ სოციალურ ქსელს, სადაც რეგისტრირდებიან შემოქმედებითად მოაზროვნე ადამიანები, ადამიანები, რომლებიც ცხოვრების განმავლობაში რაღაც კონცეფციებს ქმნიან, ოცნებებიდან გამომდინარე ქმნიან სხვადასხვა ისტორიებს. ეს იქნება ჩვეულებრივი ტრადიციული ტექსტური სახით, თუ კომიქსების სახით, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ისინი შეძლებენ დარეგისტრირებას, თავიანთი ნაშრომების ატვირთვას და სხვადასხვა გამოხმარებების ნახვას. იქნება ლაიქების სტრუქტურა, იქნება კომენტარები, ანუ ხალხს, ავტორებს ექნებათ უშუალო წვდომა, უშუალო კავშირი თავიანთ აუდიტორიასთან, შეძლებენ თავიანთ ნაშრომის გაუმჯობესებას და საბოლოოდ, რაც მთავარია, შეძლებენ შემოსავლის მიღებას, იმიტომ რომ დღესდღეობით შემოქმედებითად მოაზროვნე ადამიანების თვით რეალიზაცია ძალიან რთულია ქართულ საზოგადოებაში. ადამიანი, რომელიც არის მხატვარი, რომელიც არის თქვათ მწერალი, მისი აქტუალურობა ნაკლებია დღეს ქართულ საზოგადოებაში სამწუხაროდ და სწორედ ამის გამოსწორება გვინდა ჩვენი პროექტით. და როგორც თქვენ თქვით, მანამდეც ჰქონდათ ამ პროექტის განხორციელების იდეა, ოღონდ ბეჭდური სახით. საიდან მოხვდით აი ამ პროექტში, ბრიტანეთის საკონსულოს პროექტში და გარდა თქვენი პროექტებისა, კიდევ რა ტიპის პროექტები არის წარმოდგენილი და თქვენ რამდენად გაქვთ შანსი იმისა, რომ საბოლოო ჯამში ფინალში კი არა და მოკლედ მოიგოთ ეს, რომ შემდეგ განახორციელოთ. საწყის ეტაპზე უნივერსიტეტის მასშტაბით ვიღებდით მონაწილეობას, ანუ მათაც აქვს გავსი პროექტი. მაგრამ როდესაც როდესაც გავიტანეთ ეს ჩვენი პროექტი, იმდენად მოეწონათ და იმდენად გითხრათ, რომ ეს რა კარგი პროექტია, ჩვენი მეუნისთვის ასე რომ ვთქვა შეეცოდათ წვალებს, რა თქმა უნდა, და გითხრათ უფრო მასიური პროექტი, რომელიც გამოარებდა შემდგომ Big Idea Challenge-ში და
აქედან გავიგეთ სწორედ ამ პროექტის შესახებ და გაგვიჭდა სურვილი რომ გაგვეტანა უფრო სოფლიო მასშტაბზე ჩვენი იდეა. ხო, რაც შეეხება სხვა კონკურენტებს, იმათ რო გითხრათ, კონკრეტულად არ ვიცნოთ მას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არიან აღმოსავლეთიდან, მათ იდეებს რაც შეეხებათ, ფიქრობ რომ ჩვენი იდეა უფრო ინოვაციურია, შესაბამისად ამხრივ პლუსი უნდა ჰქონდეს წესით. და როგორც ვიცით, სხვა დროს ქუთაისიდან არ ყოფილა, არ მიუღიათ ხო მონაწილეობა? კი, პირველი უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც წერტლის უნივერსიტეტი ჩაერთო ამ Big Idea Challenge-ის კონკურსზე და მართლა სასურთკოდ მნიშვნელოვანი მონაპოვარია, რომ პირველ ცდაზე შეძლებათ და საკუთარი ასე ვთქვათ სტუდენტები გაიყვანა ფინალში. ნამდვილად ხარში გვედგა წერტლის უნივერსიტეტი და ყველანაირად თქვა ტრენინგებდა და ცდილობდა რომ ამ პროექტის მასშტაბებში ჩამჯდარიყავით და ასე ვთქვათ ჩვენი იდეა მაქსიმალურად დაგვეხვეწა და ისე წარგვედგინა ფართო საზოგადოების. და რამდენად აქვს ანალოგია ამ ტიპის აპლიკაციებს, როგორ აი ამაზეც რო გითხრათ? ანუ სოფლიოს მასშტაბით კომიქსების პრინციპის გაელექტრონიზება და თქვათ აპლიკაციის ფაქტორში აყვანა დღესდღეობით ტენდენციური შემთხვევა, თუმცა ის სტრუქტურა, რომელიც ჩვენ ჩამოყალიბეთ, არის ინოვაციური და სოფლიოს არც ერთ გამომცემლობას ასეთი რაღაც არ გააჩნია. ინოვაციურობა რაში მდგომარეობს? აქ არის გაერთიანებული ყველა შემოქმედებით მოაზრონე ადამიანის სურვილები, ეს იქნება ნოველა, სხვადასხვა ტექსტური მედიის სახი, სხვადასხვა ნაწარმოებები, ეს იქნება მაგალითად ესეები, სხვადასხვა პოეზია და პლუს ამას ამას ემატება ასევე კომიქსები. ანუ და კიდე მაინტერესებს ეს კომიქსები იქნება ეს ტრადიციული კომიქსების სახით, თქვათ, თუ აი რა თემებს მოიცავს ეს როგორ და შეიძლება ძალიან ის გულყვილო კითხვა, მაგრამ ხო კომიქსი ანუ ეს არის თანამედროვე ლიტერატურის ახალი მიმდინარეობა, აი როგორაც ნებისმიერ სხვა მიმდინარეობას გააჩნია თავისი ჟანრები, როგორც ეს მაგალითად დრამა, კომედია, მელოდრამა, ფენტეზი, dark fantasy, ყველა ამ ჟანრს მოიცავს ეს კომიქსი, ანუ თანამედროვე თაობა მას ალბათ იცის. ეს არის ისტორია, რომელსაც ყვებით ნახატების მეშვეობით და დიალოგების ადგილებში არის ჩანართები, აი პატარა ტექსტები, რომელიც გვარკვევს თუ რაზე საუბრობენ ეს პერსონაჟები ერთმანეთთან. თუმცა მთავარი ისტორიის მოყოლის პრინციპი არის ნახატების მეშვეობით. ეს იქნება ბრძოლა, ეს იქნება რაღაც ჟესტიკულაცია, სახის გამომეტყველება, აბსოლუტურად ყველაფერი არის ნახატების მეშვეობით წარმოდგენილი. პლუს ამას დღესდღეობით ძალიან პოპულარული ტენდენცია ვებ კომიქსები. ანუ ტრადიციული კომიქსები თავისთავად ყოველთვის იყო ფურცელზე განუნაინი და ყველა ავტორი ცდილობდა აი ფურცლის გადაშლის პრინციპით სხვადასხვა ხერხები გამოიყენებინათ და მაგალითად ახალი ფურცლის გადაშლის შემთხვევაში რაღაც ეფექტური კადრი წარმოედგინათ იმისთვის რომ თამათი ისტორია უფრო კარგი და საინტერესო ყოფილიყო. ხოლო თან დღესდღეობით არის პოპულარული ვებ კომიქსი. ანუ წარმოედგინეთ ჩვეულებრივ Facebook ვერსიას, სადაც ხდება მაგალითად ისტორიების სკროლვა და ამ სკროლინგის პრინციპით ხდება ახალი ისტორიების წარმოადგენა. როგორც კი სკროლავ ხდება ახალი სხვადასხვა მომენტების წარმოადგენა, ნახატების წარმოადგენა, როგორც ტრადიციული კომიქსია, თუმცა ადაპტირებულია ეს ყველაფერი უფრო აპლიკაციის გამოყენებას. და როგორია ზოგადად საქართველოში მაგ თემით დაინტერესება? ანუ ამ თემით დაინტერესება ჩვენ ასე რომ ვთქვათ მოვიციეთ გვერდები, Facebook გვერდები, სადაც იყვნენ ახალგაზრდები და არამარტო ახალგაზრდები გაერთიანებული და ერთად მშელობდნენ აღმოსავლურ თუ დასავლურ კომიქსებს და საკმაოდ ბევრი მოწონებები ჰქონდა ამ გვერდებს და ბევრი გამოხმაურებები. შესაბამისად ჩვენს რეგიონში გაგვიჩნდა ამბიცია რომ ამ კითხვისთვის შეგვეთავაზებინა ასე ვთქვათ პირველი ქართული კომიქსი. ამასთან ერთად ჩვენ ერთდროულად გამოვცემთ ორ კომიქს, რომელიც გაერთიანებოდა სინთეზია ერთ სამყაროში და შემდეგ კროსოვერები და ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გარდა ამისა გვინდა მოვიცვათ სრულიად კავკასიის რეგიონი და კიდევ უფრო გავცდეთ ამ ფარდობს. თქვენ თუ მუშაობთ აი ამას, თქვენ თუ აკეთებთ? კი, როგორ არა, ჩვენ უშუალოდ სცენარისტები ვართ, ჩანახატებს, თემური აკეთებს და რაღაც პირველად ისე ვთქვათ ბაზისი შექმნილი გვაქვს ამ ყველაფრისთვის. ანუ უშუალოდ კავკასიის რეგიონზე ვსაუბრობდი და კიდევ უფრო გავრცობაში, იმიტომ რომ გვინდა ამ კომიქსის თარგმნა შემდეგ სხვადასხვა ენებზე და გავრცელება. მსგავსი გამოცდილება აქვს მაგალითად კორეასა და იაპონიას, სადაც ძალიან ასე რომ ვთქვათ რთული არის იმისთვის, რომ ახალგაზრდა მწერალმა გაიტანო საკუთარი ნაწარმოები და იმ პოპულარულ ასე რომ ვთქვათ ნაწარმოებებს და ქსელებს და კომპანიებს დაუპირისპირდე და შეძლო შენი თავის რეალიზება. ამიტომ ჩვენთან ეს შემთხვევა შედარებით გამარტივებულია და მწერლებს ვაძლევთ საშუალებას იმისთვის, რომ გადაახტნენ სრულიად ამ დაბრკოლებებს და სრულიად ახალ გაუკვალავ ასე რომ ვთქვათ ბაზარში თვით
თავიანთი კვალი დატოვონ თვითონ პირველ. და რა შეხება თვითონ ამ პროექტს Big Idea Challenge-ს, რა კრიტერიუმებით ფასდება და როგორ უნდა გამოვლინდეს გამარჯვებული თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? ანუ Big Idea Challenge არის ბრიტანეთის საკონსულოს მიერ განხორციელებული პროექტი, თავად სახელში არის მოაზრებული მისი პრინციპები, აქ არის საუბარი დიდებულ იდეებზე, არის იდეების კონკურსი. და რაც თავარი იდეები უნდა იყოს ბიზნეს სტარტაპები, ანუ რომ დავწერ მანდ აბსოლუტურად ყველა იდეა რომელიც იყო დარეგისტრირებული ამ კონკურსში, იყო ბიზნეს სტარტაპი, ანუ საბოლოოდ მიზანი იყო შემოსავლის მიღება. ანუ მინდა ხაზი გავოსო თუ რითი განსხვავდებით სხვა კონკურსანტებისგან. ყველა კონკურსანტი ორიენტირებულია უშუალოდ ტრადიციული სახის ბიზნეს პროექტების ჩამოყალიბებაზე და ამის შემოსავლის მიღებაზე. ხოლო ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ყველა შემოქმედებით მოაზროვნე ადამიანს მიიქცეს საშუალება რომ არა მარტო ეს ყველაფერი გავრცელონ და გახდნენ მაგალითად პოპულარულები თავიანთ ქვეყანაში და არა მარტო თავიანთ ქვეყანაში არამედ სოფლიოში, არამედ მთავარი პრინციპი არის ის რომ მათ მიიქცეს შემოსავლის მიღების საშუალება. თავისთავად შემოსავლის საკითხი განსაზღვრული ამ აპლიკაციაში. საქმებულთა ასე რომ ვთქვათ, უთვალავი რაოდენობა შეგვიძლია გვყავდეს ჩვენ და ეს არის სწორი ჩვენი პლუსი იმის რომ ძალიან ბევრი დასაქმებული შეიძლება გვყავდეს თვითონ და მონაწილეები ვინც იქნება ჩვენს იდეაში და ასე რომ ვთქვათ ჩაირთვებიან ამაში და მიიღებენ მონაწილეობას და საკუთარ ნაწარმოებებს მოგვაწყდნენ ისინი უშუალოდ პირდაპირ ჩვენი დასაქმებული ხალხი გამოდის და ძალიან ასე რომ ვთქვათ ფართო მასშტაბს მოიცავთ და არ იქნება ეს მხოლოდ ჩვენი პირადი სარგებლის მოტანა, ეს იქნება მათთვის ვინც ყველასთვის ხიავთ ასე რომ ვთქვათ და ყველა შეუძლია ჩვენთან მონაწილეობის მიღება. არ არის ეს მარტო ერთი და ორი პერსონის შემოსავალზე, მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისათვის რომ ეს ავაღორძინოთ ეს იდეა და ასე რომ ვთქვათ ფრთები შევასხათ სწორედ ქართული ხალხის ქართველი მკითხველის დახმარებით. ხოლო უშუალოდ სისტემას რაც შეეხება გამარჯვებულის გამოვლენას, ამ შემთხვევაში ხმების წყალობით ხდება საქართველოს მსხვერპლი ადამიანებს შეუძლიათ შევიდნენ Big Idea Challenge-ის საიტზე, ნუ არა მარტო, მაგრამ თავი მაინც ეს არის, შევიდნენ საიტზე. იქ არის 7 ქვეყანა მოცემული, სამ კატეგორიად არის დაყოფილი, როგორც უკვე მოგახსენეთ. შევიდნენ მოძებნონ საქართველოს ტერიტორია, ანუ საქართველოს სადაც ეწერება, იქნება 9 კონკურსანტი სამ კატეგორიად და ერთ-ერთში კრეატივში, ხო? კრეატივში გავდივართ ჩვენ, შეუძლია გადავიდნენ ჩვენ ლინკზე და დაგვაბოთ. მსგავსი ტიპის ხმების მიცემით ხდება გამარჯვებულის გამოვლენა. არსებობს ასევე პლუს პრიზი, რომელსაც უკვე უშუალოდ ბრიტანელი საჯები აკეთებენ, ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ თუ სიტყვაზე ხმების აუდიენტ ვერ გავიმარჯვეთ, შეუძლიათ რომ მათ აარჩიონ უშუალოდ და 6 თვიანი ტრენინგი გაგვიწიონ ასე ვთქვათ. და თქვათ თუ მოხდა ისე რომ ვერ გახვედით, მაშინ რა ეშველება ამ იდეას? ანუ რა არის ისეთ ეს ისეთ იდეა რომ ამაზე უკვე 2 წელიწადი აქვს ფუნდამენტალურად ვფიქრობთ, მთელი ჩვენი ენერგია, მთელი ჩვენი აი შეიძლება ითქვას რომ ცხოვრების მომავალი გვაქვს დაკავშირებული ამასთან. შესაბამისად ჩვენ ვერავით არის წინამობა ვერ გავაჩერებს, არ არის ამას მნიშვნელობა Big Idea Challenge-ში გავემარჯვეთ თუ ვერ გავემარჯვეთ. თავარი ის არის რომ გვაქვს სურვილი და დარწმუნებულები ვართ რომ ეს იმდენად ინოვაციური იდეა რომ უამრავი ადამიანი დაინტერესდება ამით და საბოლოოდ ხალხის ნება, შემოქმედებითაც მოაზროვნე ხალხის ნება გაიმარჯვოს და ჩვენ ვახერხებთ ამას რომ შევქმნათ პლატფორმა სადაც ყველა აბსოლუტურად ყველა თავისუფლად მოაზროვნე ადამიანი შეძლებს თავის რეალიზებას. ანუ პლუსი კიდევ ისაა ამ კონკურსს რომ წლებია ხორციელდება ის და საკმაოდ დიდი პრაქტიკა აქვს. დაუშვათ მოხდეს ისე შემთხვევა ვერ გამოიმარჯვე ამ პროექტს ადევნებს მთელი მსხვილი ბიზნეს ინვესტორები რომლებიც იძებენ თავიანთი ბიზნესის გაფართოების საშუალებას და ინვესტიციებს დებენ სწორედ ჩვენსავით ატარა პროექტებში, რომლებიც შემდეგ გადაიქცევა ძალიან დიდ და მასიურ პროექტებში. ამიტომ შანსები, რა თქმა უნდა, დიდი არის და უშუალოდ სიმართლე გითხრათ, მანდა მაინც დიდ დაბრკოლებას არ წარმოადგენს ის, რომ ვერ გამოიმარჯვო. მთავარია გაიტანო შენი იდეა საჯაროდ და მასებს მოხფინო ეს და დაინტერესება გამოიწვიოს, ასე რომ ვთქვათ, საზოგადოებრივად. და დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ხო არ არის რეგისტრის დამატება, ხო არ გინდათ კიდე? საბოლოოდ ვიტყვით, შეიძლება. შეიძლება აბსოლუტურად ყველას მენის თანადგომა, ყველა ვინც გვისმენს, გთხოვნა იქნება თქვენთან რომ დაგვეხმაროთ შემოქმედებითაც მოაზროვნე ადამიანებს, გადადით Big Idea Challenge-ის მთავარ ოფიციალურ გვერდზე და მოძებნეთ სტარტაპი Albavar Tunes, სწორედ ასე ქვია ჩვენს აპლიკაციას, გთხოვთ გადადით Albavar Tunes-ის გვერდზე და დააწყაფეთ Vote Now-ს. ასე შეიძლება რომ ხმა მოგცეთ და გთხოვნა იქნება ასევე რომ გააცილოთ ყველასთან ვინაიდან სწორედ ხალხის ნებაზე და სწორედ ხალხის ამ სურვილზე რომ იქნა თვითრეალიზებულები არა დამოკიდებული ჩვენი გამარჯვების საკითხი.
Ძნას არ დიდი მადლობა ყველას და იმედი გვაქვს რომ მივახცეთ იმ წარმატებას რომელიც უკვე ამდენი წელიწადია ჩაფიქრებული გვაქვს. Მე კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ და თქვენი იდეის განხორციელებას.